იმის მასშტაბით რომ ცოტა დენის ტარიფი და მომავალში გაზის ტარიფი დაიკლებს, ალბათ რაღაც შეღავათი იქნება, მაგრამ დიდ შეღავათს ნამდვილად ვერ აგზნოთ ჯერ. ალბათ იმდიმოს ახალი მთავრობის, რომელიც კიდე მეტად მოხდება. არაუშავს, მე მგონი მდგომარეობა გამოკეთდა. ცოტა, ბევრი არა, მაგრამ გამოკეთდა. იმედი არის რომ გამოკეთდება. ჯერჯერობით არაფერი შეცვლა ჩვენს ცხოვრებას, მაგრამ ველოდებით იმედები გვაქვს, რომ რაღაცა შეიძლება სასიკეთოთ. მას შემდეგ რაც საქართველოს მთავრობა შეიცვალა, მინდა ვაღიაროთ რომ უამრავი რეფორმა გატარდა, მათ შორის ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში, ისევე როგორც განათლების სფეროში. მე ძალიან მომეწონა განათლების მხრივ მიქცეული ყურადღება, შესაძლოა წლევანდელი რეფორმა იყოს კარგი, შეიძლება იყოს უდიდი. ამას ყველაფერს ისევ და ისევ დროა ჩვენებს. მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ მთავრობა არ არის ერთფეროვანი, არ არის დადუმებული და არ რეაგირებს მხოლოდ და მხოლოდ ერთ სფეროში. მომწონს ასევე ის, რომ ასრულებენ გარკვეულწილად თავიანთ დაპირებებს და ტარიფებს ამცირებენ. მაგრამ ველოდები ისევ და ისევ მოვლენების განვითარებას. ფიქრობ, რომ ეს ასე დღეს საკმარისი არ არის, რაღაცა ახალი გააკეთე, მაგრამ ფიქრობ, რომ გაკეთდება. იმიტომ რომ ახლა არ არსებობს რომ რაღაცა კარგი არ დავიღოთ. კარგი ის იქნება, რომ ბიუჯეტი ივსება. და ალბათ რაც ჩემთვის ყველაზე მთავარია, პენსიები მოგვიმატება და მომარება უკეთესი გახდება. ბავშვებს დახმარებები ექნება, დაზღობა გაუკეთებათ მოზარდებს. რა ვიცი, იმედი მაქვს რომ უკეთესი დღე შესრულდა, დღევანდელ დღეს ჩვენი პრემიერს ჯერჯერობით კარგზე მიდის. რო ლაპარაკობს, რაღაცები გააკეთა სკოლებში, სკოლებში მასშტაბებელის ხელფასი დაუმადა. აგერ აპრილში უნდა დაუმადოს, ვისაც დაბალი პენსიონებია, უნდა გახდეს 25, სექტემბერში შემდგა 150-მდე. ეს არის ჩვენს ამდენი ვიცი. ეს არის თერაპია შეიცვალა, იმიტომ რომ და საბუშაო დავკარგე, საბუშაოს ძებნაში დავდივარ. არც პესია მოგვება და მუშაობიდან და ვერსად ვერ მინახია, ყველგან კარს გვიკეტავენ. მშობისკენ შუქი გაიაფთა, გაზი გაიაფთა, დახმარებებია. ძალიან ბევრი არის ისეთი, რომ იმედი გვაქვს.